Ღვთაებისა და ღვთისათა და სულისა თვისა. ჩვენთან არის მერტვა მოგცა ჩვენ ცხოვრების ასპარეზი, რათა ამ ცხოვრების განმავლობაში, რომელიც არის ამ ცხოვრება, მოვიყოთ სასუფეველის გზა და შევიდეთ სასუფეველში ცოტა. ამისთვის არის ეს ქვეყანა და უფლის წყალობით არის ჩვენთვის მოცემული. ადამიანი იყო სამოთხეში, მაგრამ თავისი ცოდვებით იძულებული გახდა, რომ დაეტოვებინა წმინდა ადგილი და აი ასე უწევს ცოდვილ დედამიწაზე, ცოდვებში და განსაცდელებში ცხოვრება. თუმცა ღმერთმა მისცა ადამიანს განწმენდის საშუალება, ერთადერთი არსება, რომელსაც ეძლევა საშუალება სინანულით განწმენდისა და სასუფეველის დამკვიდრებისა არის ადამიანი. და გაითვალისწინა უფალმა ის, რომ ადამიანს გააჩნია მიწიერი, ანუ როგორ გითხრა, მატერიალური სხეული. ამის გამო, აი, ყველა თქვათ, გონიერი არსება დანარჩენი არამატერიალური სხეულით არის. ამ მატერიალური სხეული არ გააჩნია, სულები არის, ანგელოზები გასცემ. ეს ბოროტი ანგელოზებიც მათ შორის და იმიტომ რომ ისინი თავიდან კეთილი ანგელოზები იყვნენ და შემდეგ დაეცნენ. და მათ გამართლება არ აქვთ. ანგელოზებს რომლებიც დაეცნენ, იმიტომ რომ მათ ხორციელი არანაირი უნება მათ არ აწუხებდათ. იმიტომ რომ ისინი სულიერი არსებები არიან და ხორციელი უნება მათ არ ეკარებათ. ხოლო ადამიანს, ნებისმიერ ადამიანს გააჩნია შვინვიერი შინაგანი სამყარო, რომელიც გარკვეულწილად ხორცთან არის დაკავშირებული და ეძებს სიამოვნებას ადამიანი ამ ქვეყანაზე. თუ ვერ ხედავს ღმერთს, აი ამ სიამოვნებისკენ მიისწრაფეს. ეს სხვადასხვა ბუნებები, რომელიც ჩვეულებრივად ჩამოთვლილია უამრავ წმინდა მამასთან, ვიცით ჩვენ, რომ ეს ყველა ცოდვა არის ამ ბუნებებთან დაკავშირებული. და როდესაც ვინმე ბუნებიანი ადამიანი სხვა ბუნებიან ადამიანზე ლაპარაკობს, რომ ის ცოდვილია, ის ძალიან სასაცილოდ გამოდის, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა ცოდვილი და არავინ არ არის უცოდვილი. აქედან გამომდინარე, ერთი მეორეზე როცა ლაპარაკობს ადამიანები, ეს არის განკითხვა, უფალი ამას ამბობს და ამ განკითხვიდან გამომდინარე ადამიანი იჯება იმის მიხედვით, რამდენად ის განიკითხავს სხვას და როგორც განიკითხავს, ისე განიკითხებიო არის. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ენას ძვალი არ აქვს და დაწერა შეიძლება ნებისმიერ რამისა და გამოცხადება ნებისმიერი რამისა და როცა ბოროტ უნებებშია ადამიანი, ვარძლი, ესე იგი ესე განკითხვის სული, რაღაცა მტრობა, შური და ასე შემდეგ. აი ამ ვარძლით, შურით, მტრობით ადამიანი სხვა ადამიანს აბრალებს იმ ცოდვებს, რომლებიც მას არ ჩაუდენია და ამას ქვია ცვლის წამება. და როდესაც ადამიანი ცილს წამებს სხვა ადამიანს, ფაქტიურად უფალი ამისთვის მოსთხოვს პასუხს ყველას. და მე ამბავს მოგიყვებით ბიბლიიდან. წმინდა წინასწარმეტყო დანიელის, ესე იგი, თავებში არის ესეთი ამბავი, რომ ერთი ქალბატონი იყო, სუსანა ერქვა სახელად, დიდგვაროვანი, ესე იგი, მეუღლე იყო და როდესაც დიდრულად ცხოვრობდა მდიდარ სახლში და ასე შემდეგ. ჰქონდა ბაღი, რომელშიც იყო, ფაქტიურად ის პირადად მისი იყო ეს ბაღი და იქ მის გარეშე არავინ არ შედიოდა საერთოდ და ესე იგი, ის ხანდახან იქ ისვენ და იქ იყო აუზი, სადაც თქვა განაობდა ხოლმე და ასე მე ვყვები ბიბლიურად, და ვიღაცა ადამიანი ერთი და მეორე ერთმანეთისგან დამოუკიდებლად, ესე იგი, ამ ბაღში შევიდნენ
და უყურებდნენ ამას, როგორ შიშულდებოდა, როგორ ჩადიოდა ამ ბაზანაში და ასე შემდეგ და შემდეგ ერთმანეთს შეეჯახნენ და იმის მაგივრად რომ შეცვენენ და ერთმანეთს გამოუწვდნენ რომ აი ვნება აქ ამ ქალის მიმართ და ესე იგი შეთანხმდნენ რომ მოდი ეს ქალი ვაიძულოთ რომ ჩვენთან გაიქცეს და ამისთვის მოიფიქრეთ ზაკრული გეგმა რომ მივიდეთ უთხრათ რომ აი თუ ჩვენთან ერთად არ იქნები მაშინ ჩვენ გამოგაცხადებთ აი მრუშად და მოვდებ თელ ქვეყანას რომ შენ აქ ვიღაცა ყავდა მოსული ესე იგი ადამიანი რომელმაც შენ რომელთანაც შენ ასე ვთქვათ დროს ატარებდი და ამას არ ვიტყვით იმ შემთხვევაში თუ ჩვენთან ერთად დაეცემი ამ ცოდვაში და ასე შემდეგ და ანუ ფაქტიურად აიძულებდნენ მათთან თანაცხოვრებას. ამ ქალმა თქვა ასეთი რამე, რომ მე მირჩევნია ღვთის ხელში ვიყო, ვიდრე კაცთა ხელში, ადამიანთა ხელში. და მირჩევნია, რომ ამ ქვეყნიურად მე განვიკითხო როგორც ბრუში, მაგრამ ღვთის წინაშე მართალი დავრჩე. და შედეგი ის იყო, რომ უარი უთხრა ამაზე ატეხეს ერთი ამბავი, აი ესა მთელი ხალხი ესე იგი მოყარეს და აი ეს ქალი ვიღაცას დაბრუშობდა ჩვენ რომ მოვედი შევასწარით და ეს გაიქცა ღია კარებია იქ გაიქცა და ასე შემდეგ. და ნუ არაფერი ქონდა ამ ქალსახველი ყველა ბრუში ასე ეძახდნენ და ყველანაირ მის წინააღმდეგ იყო აი მთელი ეს მასა ატეხილი ასე. და დანიელმა ნუ მოუხმეს აი დანიელ წინასწარმეტყველს და მან თქვა ასეთი რამე არ შეიძლებაო აი ასე უბრალოდ რაღაცა ნათქვამზე რომ ყველაფერი თქვა დავაბრალოთ ადამიანს და აქ არის საჭირო განხილვა საკითხის და დაიბარა ჯერ ერთი აი ეს ცილის მწამებელი ერთ-ერთი ხო და გამოკითხა აბა შენ სად იდექი ეს ქალი სად იდგა ის რომ რუშობდა სად რუშობდა ვისთან ერთად რა ადგილას და ასე შემდეგ რომ გამოიკითხა კარგი ოთხახე შენ წადი მეორეს დაუძახა და იმასაც იგივე აბა როგორ იყო შენ სად იდექი და ანუ ფაქტიურად თქვენ ერთმანეთი როდის დაინახეთ შენ და იმან და როდის ასე შემდეგ და აღმოჩნდა რომ ერთმანეთის ესე იგი ფაქტიურად ის რასაც ერთი ყვებოდა მეორე სხვა რამეს ყვებოდა და რეალურად ესე იგი სად იყო როგორ იყო რანაირად იყო ვერავინ ვერაფერი ვერ თქვა სწორად და აქედან გამომდინარე მიხვდა ყველა რომ ეს იყო ცილის წამება. დღეს როგორი დროა იცით ვისაც უნდა რომ ცილის წამება დაიჯეროს ის უკვე ტას უკრავს უკვე უბრალოდ რო იტყვია რომ ეს ასეთი რამე ამან ასეთი რამე გააკეთა და უკვე ერთ ამბავშია რომ აი დააბრალოს ვინმეს რაღაცა უბედურება. მეორე თქვათ დადგება და ესე იგი ისიც თავისას ანუ ვისაც რა აწყობს იმას ლაპარაკობს და ეს თან პოლიტიკური მოტივები ეძლევა ამას რაღაცა ათასნაირ დაკვეთების შესრულება ხდება და ასე შემდეგ. და ეკლესიის წინააღმდეგ ეს მიზანმიმართული ქმედებებია. ეხლა რომ კარგად იცოდეს ყველა რა ღვთის წინაშე ჩვენი პასუხისგებლობა პირადად ჩემი როგორც სასულიერო პირი გაცილებით უფრო მეტია ვიდრე აი ნებისმიერი თქვენთაგანის მიმართ ან კიდე ცილის წამებლების მიმართ არანაირი პასუხისგებლობა არ აქვს და არაფერს არ ვილაპარაკებ მაგასთან დაკავშირებით სულ არ მაინტერესებს. მე უფლის წინაშე ვარ ვაგებ პასუხს ჩემს ქმედებებზე და რაც მე ღვთის წინაშე მაქვს ნათქვამი და რაც აღსარებაში მაქვს ნათქვამი და რაც მე უფლის წინაშე გამიკეთებია და ხვალად და ზეგად და მასზეგად გავაკეთებ ეს ჩემი საქმეა და ჩემი მოძღვრისა და ეკლესიის წესის მიხედვით მოქმედებ. ასე რომ ეხლა ვიღაცას რაღაცას თქვათ მოგონება უნდა რაღაცეების ვიზე რამეს იტყვიან არც ერთი არ მჯერა სიტყვა იმიტომ რომ არც ერთი ამ სიტყვის დაჯერება არ შეიძლება თუ ეს არ იქნება კარგად გამოძიებული. კარგად გამოძიება ეხლა ერთი რამეა კიდე
ჯულის კანონში იცოდნენ წმინდა მამებმა დიდი ხანია, რომ ის ხალხი, ვინც მტერია ეკლესიისა, მათი ბრალდებები არ მიიღება. ვინც ეკლესიის წინააღმდეგ ქადაგებდა, ვინც ეკლესიისთვის ცუდი უნდა და ვინც თავისი ქმედებებით ამტკიცებს ამ ეკლესიის მოწინააღმდეგობას, მისგან არანაირი ბრალდება არ მიიღება. და მეორე კიდე არც ის სასულიერო პირები, რომლებიც აი ასე ჭორიკანობენ, როგორც ქალები და ქალები იმიტომ რომ კაცება უკვე დღეს გადააჭარბეს ქალების ჭორაობას რაღაც ამბავში და გენდერული თანასწორობა ამ საკითხში აღდგენილია, რომ ესე იგი მიაღწიეს გარკვეულ შედეგს და უკვე სასულიერო პირების დონეზე ლაპარაკობენ ისეთ რაღაცებს, რომ ფაქტიურად არანაირი დასაბუთება არა, უბრალოდ ჭორაობენ და ლაპარაკობენ. ამ ჭორებს არავის არაფერში ეს ჭორები არ გამოადგება და ვერც ვერაფერს ვერავინ ვერ დააკობს ვერავის. ვისაც გონია ახლა ეკლესია ამის გამო დაინგრევა, ძალიან დიდი შეცდომაა, იმიტომ რომ ეკლესია არ არის ადამიანთა კრებული, მხოლოდ ეკლესია არის უფლისაგან დაწესებული, ესე იგი როგორ გითხრათ, ერთობა მიწისა და ზეცისა სიწმინდეში და უფალი არის თავი ამისი და წმინდა არც ერთია და არც ერთი წმინდანი იმ სიწმინდეს არ ფლობს, რაც არის სასუფეველში მისასვლელი სიწმინდე. მაშ რა ვქნათ? უფალმა გითხრა თქვი აღსარება მოინანიე და ეზიარე, ანუ რასაც ამბობ აღსარებაში მოგეტევება. შემდეგ მიდიხარ საზიარება, ყველას ეხება, ყველა ქრისტიანს. არავის გამონაკლისი არა, ყველასთვისაა ეს წესი. მიდიხარ მერე საზიარებლად და ის რაც შენ სიწმინდე გაკლია, აი უფალი თავისი სიწმინდით გავსებს. ოღონდ გულწრფელი უნდა იყოს შენი აღსარება და შემოსვლელი გულით უნდა მიხვიდე ზიარებას. ეს არის სრულიად აი ესეთი უვნებელი და აი როგორ გითხრათ, ყველაფრისგან კურნალი საშუალება, რაც არის აღსარება და ზიარება და ვისაც ეს არ ესმის, ეს მისი პრობლემაა და ვისაც ცილისწამებით უნდა ცხოვრების აწყობა და ვისაც უნდა მაგათ რაღაცეების გაკეთება ცილისწამებით თხრებლი გათხარაო და იქ ჩავარდაო. ესე არის რა ნათქვამი და მეორე კიდე ლოდი რომელ შეურაცხეს მაშენებელთა იგი იქნა თავკიდეთა. უფლისამეერ იყო ესე და არ საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთან. და მე ამბობს უფალი, ვინც ამ ლოდს დაეტაკებაო, მას რქები მოტყდება. და ვინც ეცდება მის ქვეშ მოთხრას, ზედ დაეცემა გაჭყლიტავს. და ეს ქვაკუთხედი არის უფალი და მისი ეკლესია. და არავის არ აქვს არანაირი შესაძლებლობა ჭეშმარიტებაში დაინახოს რაიმე ადამიანის ცოდვა მადლი. არავის არ შეუძლია. ვინც არ უნდა იყოს, ყველა სუბიექტურად უყურებს და ყველას თავისებური წარმოდგენა. ერთადერთი, ვინც ზუსტად იცის, რა ცოდვები აქვს ადამიანს, არის ღმერთი. და როდესაც შენ ვიღაცა, ვინც არ უნდა იყო, კისრულობ ღმერთის ადგილზე ვიღაცის გაკითხვას, ანუ შენ ღებულობ თავზე საჯულის როლს, დაჯდები და ასამართლებ ადამიანებს ჭორებით და ამისთვის უფალი მოგკითხავს, როგორც მოითხოვ, ისე მოგეთხოვება და მე რა შვები, აი ის ადამიანები, ვინც ამ ცილისწამებით ცხოვრობს, ვინც ამ ცილისწამების შექმნით ფულზღებულობს, ვინც ამ ცილისწამებებით კბება, აი რას აკეთებენ შემდეგ, როცა უფლის წინაშე წარდგებიან. ვიღაცას არ ჯერა, მაგრამ წადით სასაფლაოზე, ნახავ, თქვენნაირი ადამიანი უამრავი არის იქ, ჩემნაირის და ყველა ადამიანი იქ უნდა წავიდეს სასაფლაოზე. და თუ სასაფლაოზე მიდის, მანამდე ხდება მისი გარდაცვალება და ის გარდაცვალება როცა ხდება, იქ საფლავში კი არ აგდებენ ხოლმე და კი არ ხრება, არამედ ის აგებს პასუხს თავის ცხოვრებისთვის. ვისაც ამისი არ ეშინია, ილაპარაკოს აკეთოს და ჩვენ კიდე სახელითა უფლისათა ვერ ეოდით მათ. ჩვენ არა გვაქვს პრობლემა, რაც არ უნდა ილაპარაკოს, ვინც არ უნდა თქვას, ვინც როგორ არ უნდა, ესე იგი
ლაფში ამოსვაროს ეკლესიის სახურები, რაც არ უნდა, ესე იგი დაგვასხა ლაფი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის თავარი უფლის წინაშე როგორ ახარ შენ, თავარია შენ უფალთან რას აკეთებ და როგორ აგებ პასუხს. და ამის დანახვა, აი ზუსტად სასულიერო პირებს გაცილებით მეტად შეუძლია ვიდრე ინფორმატორებს, დეზინფორმატორებს, რომლებიც ხედან და ცილის წამებით ერთობლივ. იმიტომ ეგ ღვთის წინაშე სუსანას ამბავი გითხარით, კი, ვიღაცა შეიძლება ეგონა რომ იმან იმშა, მაგრამ უფლის წინაშე ის აი აბსოლუტურად წმინდა ადამიანი იყო, თუმცა სიწმინდე ამ ქვეყნიური ყოველთვის მაინც არის ციკლოვანი. ანუ არ არის ის სიწმინდე, რომელიც ასუფეველში შეგიყვანს. ამიტომ ჭირდება უფლის შეწევნა ადამიანს, ჭირდება, რომ ესე იგი უფალმა ძალა მისცეს და უფლის მიერ ესე იგი განიწმინდოს და უფალთან მივიდეს განწმენდილი. და ეს განწმენდა ადამიანის მიერ არ ხდება, ესეც უფლის მიერ ხდება. უბრალოდ ადამიანმა უნდა მოინდომოს განწმენდა და ეს განწმენდა ეძლევა რითი, ეძლევა ახსარებით განწმენდა. აი როგორც აბანოში მიდის ადამიანი და ჭუჭყიანი რო არის და ვინ არ არის ჭუჭყიანი მითხარით, ერთი ადამიანი დამისახელეთ, ვინც არ გაჭუჭყიანდება, სულ სუფთა იქნება თავის ცხოვრების მანძილზე, ხორციელი ადამიანი. მიდიხარ ბანაობ, ხო? რატო ბანაობ? იმიტომ ბანაობ, რომ გინდა რომ სუფთა იყოს. და აი სწორედ უფლის წინაშე სიწმინდისთვის ადამიანი უნდა მიდიოდეს და ჭუჭყს ჩამოირეცხავდეს ახსარებაში. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ვინც რაც უნდა თქვას, უფალმა იცის ვინ როგორ მოქმედებს რა. და მთავარია უფლის წინაშე ვიყოთ მართლებით. ვინც რაც უნდა ილაპარაკოს, ეკლესიას ვერავინ ვერ დაანგრევს, თვითონ დაინგრევიან. ან რქები მოტყდებათ, ან კიდე გაისრისებიან. ისე რომ პრობლემა ამისი რომ თქვა, ეკლესიას ვინმე რამეს დააკრებს, ეს არის აბსურდი და შეუძლებელი. ახლა მეორე რაღაცა, რომ ესე იგი ჩვენ რამდენი ხანია ახლა მე როგორც კი მოვედი ამ ეპარქიაში, იქიდანვე დაიწყო აი ამ პიროვნებებმა რაღაც ჯგუფმა ჩემს წინააღმდეგ ბრძოლა და არ მიიღება როგორც წოდიდელი ეპისკოპოსისა, როგორც წოდიდელი მიტროპოლიტისა. და ცრუ ესე იგი კანონებით, რომელიც სარიას კანონებს ვეძახებათ, არანაირი საერთო არ აქვს ჯულის კანონთან, მათი მიდგომა არის სრულიად აი გაუგებარი, არაფერზე არა დაფუძნებული. და ეხლა როდესაც წმინდა სინოდი წვიტავს მადლიანი ეკლესიის წმინდა სინოდი. მადლიანი ეკლესია რას ნიშნავს? სადაც სრულდება საიდუმლოებები და რეალურია ის საიდუმლოებები. ვინმე უარყოფს, რომ საქართველოს ეკლესიაში სულიწმინდის მადლით არ ხდება ღვთისმსახურება? ვინმე უარყოფს, რომ სულიწმინდის მადლი არ არის საქართველოს ეკლესიაში? და თუ ვერ უარყოფ ამას და თუ აღიარებ, რომ წმინდა სული მოქმედებს ჩვენს ეკლესიაში, წმინდა სინოდი არის იმ წმინდა სულის მატარებელი კრეფსითი ორგანო, რომელიც წვიტავს, როგორ იყოს მოწყობილი ჩვენი ეკლესია, ვინ იყოს ეპისკოპოსი, სად იყოს, ვინ იყოს და ასე შემდეგ, როგორ განხორციელდეს მმართველობა და ასე შემდეგ. და ამ შემთხვევაში წმინდა სინოდის ლოცვა კურთხევით მე ვარ დადგენილი წოდიდელ მიტროპოლიტად. ახლა ვიღაცა თუ არ ჩამწრის მე ასეთად, ეს მისი პრობლემა, მთელი მსოფლიო ეკლესიამ ცნობს მე წოდიდელ მიტროპოლიტად. და ახლა ვიღაცა 3-4 კაცი თუ ჩათვლის, რომ მათი ესე იგი მიტროპოლიტი პეტრეა, პეტრე სად არის? მიტროპოლიტი არავინ არ იცის. პეტრე არ არის მიტროპოლიის, ესე იგი წარმოადგენელი, ის არის უბრალოდ შერჩა მხოლოდ სახელი. ანუ დატვირთა მთლიანად მოხსნილია მისი ესე ველთავრული, იმიტომ რომ არასწორად მოიქცა და ამის გამო იგივე სინოდმა მას განუჩინა ის, რაც განუჩინა. ახლა მე ვეცადე ამ ადამიანებთან გამომენახა, ენა ხან ისევ ვესაუბრე. ესე იგი, ახლა მეუბნეოდა ის მონაზონი დანიელი, რომ ესე იგი ჩვენ რო შევთანხმებულიყავითო მაშინ რომ ლაპარაკობდითო სალხინოში მამა გიორგი ალბათ გეხსოვთ ეს დღე, ხო და ესე იგი ჩვენ რო შევთანხმებულიყავითო მაშინ ჩვენ ახლა მეგობრები ვიქნებოდითო და
ახლა მოდი ვნახოთ, მაშინ აღარ რუში ვიქნებოდი, აღარც არაფერი ვიქნებოდი, მეგობრები ვიქნებოდი. და ახლა რახან ვერ შევთანხმდით, ესე იგი ასე, ხო? ახლა უყურეთ რაშია საქმე, რაზე უნდა შევთანხმებულიყო, იცით? რომ მე უნდა პატრიარქი გამომეცხადებინა, ესე იგი, ცოდვილად და რაღაც აი, რასაც ეგენი აბრალებენ, მე უნდა მათთან ერთად ეს გამეჟღერებინა და მეუთხარი რომ მე ამის გამკეთებელი არ ვარ, სწორედ ჯულის კანონით აკრძალულია გაზეთი ქმედება, იმიტომ რომ ჯულის კანონით არის წესი, არასადღაც უნდა იჭორაო რომ ის ასეთია, ის ისეთია, არამედ უნდა ჯულის კანონით განახორციელოთ თუ არის რამე პრობლემა, ეკლესიაში წყდება ჯულის კანონით. მე 1000-ზე თქვი უკვე და დღეს კიდევ დაგირიგებთ. აი ჯულის კანონის გზამკვლევი ამბოხებულთათვის. ასეთი დავწერე მე მათთან ესე მათ კითხვებზე პასუხები და წიგნად გამოვეცი ბროშურად და მე დაგირიგებ და თქვენ თვითონ ნახავთ სად არის მათი აცდენების ჯულის კანონი. და აქედან გამომდინარე, როცა ესეთი გარიგება ვერ მოახერხა, იმის შემდეგ სულ პირდაპირ უკვე გადმოვიდნენ ჩხუბზე და დავითარებაზე და ერთი სადაც კი რამე შეეძლოთ, ესე იგი ცდილობდნენ რომ ესეთი დესტრუქცია მოეწყო. ახლა საერთოდ რა ვიცი, სკოლაში მივდიოდი, პეცავჭა უნდა ჩამეტარებინა და მომვარდნენ იქა და შემოვარდნენ სამასწავლებლოში და ნუ რა ვიცი, რაც იქ და ერთი ამბავი ბევრმა ნახა ეს და ყოველ შემთხვევაში არ არის ასიამოვნო სანამხავი და ფიქრობ, რომ ეს უკვე უნდა დამთავრდეს. და ამის გამო უკვე მე გადავწყვიტე საბოლოოდ, რომ ეს საკითხი კანონიკურად ესე იგი დავასრულო და აი წაგიკითხავთ ახლა მე ბრძანებას, რომელიც ამ საკითხს და ზოგადად ამ პირების საქმიანობას შეეხებს. მიკროფონი. ბრძანება ნომერი 16, 11 სექტემბერი 2021 წელი. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ მოწყობილ ამბოხში მონაწილე პირებმა ბერდიაკონმა პეტრემ რუდუშაური, მონაზონმა ათინო გენემ დივანი, მონაზონმა დანიელმა გვილავა, მონაზონმა ამბროსიმ სხულუხია, მონაზონმა დავითმა ხელაია, მონაზონმა ბასილმა გვილავა, მონაზონმა მარკოზმა წულაია, აგრეთვე გაგა ავალიანმა და ჯაბა ცერცვაძემ მიუხედავად მრავალი გაფრთხილებისა კანონიკური სასჯელების დაკისრებისა, არათუ შეწყვიტეს ანტიეკლესიური ქმედებები, არამედ კიდევ უფრო მეტი თავხედობითა და ზღვარგადასული უკეთურებით განაგრძობენ ქმედებებს, რომლებიც სრულიად ეწინააღმდეგება მონასტრული ცხოვრების წესსა და საეკლესიო კანონებს. კერძოდ მათ არაერთხელ მოაწყვეს თავდასხმა ჭყონდიდელ მიტროპოლიტზე და სხვა სასულიერო პირებზე. აგრეთვე მუდმივ ტერორში ამყოფებენ ადგილობრივ მოსახლეობას, ხელს უშლიან მათ ეკლესიურ ცხოვრებაში და მოითხოვენ მათგან მხარდაჭერას თავის უკეთურ ქმედებებში. ეს პირები კანონიკურად დადგენილი მღვდელმთავრის ნებართვის გარეშე დაუფლებულნი არიან საეკლესიო ქონებას და უნებართვოდ ახორციელებენ სამეურნეო და კომერციულ საქმიანობას. ყოველივე ამის გამო მათ არაერთგზის მიეთითათ, რომ ეს მათი ქმედებები ცდება ყოველგვარ კანონიკურ ჩარჩოს და მოეთხოვათ უკანონო ქმედებების შეწყვეტა და თავისი საქციელის მონანიება. თუმცა პასუხად მხოლოდ უტიფარი და თავხედური განცხადებები ისმის. ამ უკეთურ ქმედებათა ბოლო ზღვარი იყო წინასწარ მომზადებული თავდასხმა ჭყონდიდის მიტროპოლიტზე, საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ამბროსი ხელაიას სახელობის ზოგად საგანმანათლებლო სკოლის ტერიტორიაზე. ჯერ დებოში მოაწყვეს სკოლის ეზოში და ხელით შეეხნენ ჭყონდიდელ მიტროპოლიტს და მის თანხლებ პირებს, შემდეგ კი შეიჭრეს სკოლის სამასწავლებლოში და განაგრძეს სკოლის რექტორის, ანუ ჭყონდიდელი მიტროპოლიტს და სკოლის პედაგოგების შეურაცხყოფა. ზემოთაღნიშნული ქმედებებით ისინი უხეშად არღვევენ მოციქულთა კრების კანონს. მოციქულთა კრების მე-6, 31 და 19 და 55 კანონი. ღანგრის კრების მე-7 და მე-8, ანტიოქიის კრების მე-4 და მე-5,
მეოთხე მსოფლიო კრების მეოთხე მერვე მე-18, კართაგენის კრების მერვე მე-10, ტრულის კრების 34, ორგზის კრების მე-6 და მე-13 კანონებს. ზემოთ აღნიშნულიდან გამომდინარე, ჭყონდიდის ეპარქიაში საეკლესიო წესრიგის აღსადგენად ბრძანება. სრულიად განიკვეთოს სასულიერო და სამონაზვნო დასიდან და დაყვანილ იქნა კერისკაცობამდე შემდეგი პირები. ნასყიდა გუდუშაური, ყოფილი ბერდიაკონი პეტრე, მიხეილ მდივანი, ყოფილი მონაზონი ართინოკი, ტარიელ გვილავა, ყოფილი მონაზონი დანიელი, თამაზ ღულუხია, ყოფილი მონაზონი ამბროსი, ბაჩუკი ხელაია, ყოფილი მონაზონი დავითი, ბათა ავთანდილ გვილავა, ყოფილი მონაზონი ბასი, მარკოს წულაია, ყოფილი მონაზონი მარკოსი. აეკრძალოთ მათ სამონაზნო და სხვა საეკლესიო შესამოსლით შემოსვა, აგრეთვე სამონაზნო ატრიბუტიკის ტარება და გამოყენება. მათ და მათთან ერთად გაგა ვალიანსა და ჯაბა ცეცხლაძეს აეკრძალოთ ჭყონდიდის ეპარქიის მონასტრებში და სხვა საეკლესიო ნაგებობებში ცხოვრება და საქმიანობა, აგრეთვე საეკლესიო მიწების გამოყენება. ანტიოქიის კრების მე-6 კანონის საფუძველზე მოუწოდებთ საერო ხელისუფლებას ხელი შეუწყოს ეკლესიას ჭყონდიდის ეპარქიაში შიმშილისა და კანონიერი წესრიგის აღდგენაში. ბრძანება ძალაში შედის ხელმოწერის თანავად. ჭყონდიდელი მიტროპოლიტი სტეფანე კალაიძიშვილი. ეს არის ის ბრძანება, რომლითაც ეს ადამიანები სრულიად ასე იგი გათავისუფლდნენ. ასე ვთქვათ, რაც დიდი ხანია უნდათ სასულიერო წოდებიდან ზოგადად სამონაზვნო აღკვეს ყოველდღე არღვევენ და ფაქტიურად დღეს ეს საკითხი გადაწყდა საბოლოოდ და ისინი არიან ჩვეულებრივი ერისკაცები და არავის არ იქრობენ ტელევიზიები და ისინი აცხადებენ, რომ აი სასულიერო პირებს შორის მოხდა და რაღაცა, ეგენი სასულიერო პირები არ არიან და თუ შესამოსელი ეცნობა, ესე იგი არიან უკანონოდ შემოსილები და ეს შემოსვა მათი არის, ესე იგი თაღლითობა. აი მის შემდეგ მათ არ აქვთ უფლება იყვნენ ჩაცმულები ამ შესამოსელში. ასე რომ ყველას გთხოვთ ადეკვატურად მივუძეთ ამ საკითხს და ყველამ დავინახოთ, რომ არსად არ ძინავს ღმერთს, რომ თუ თქვა შენ გადადიხარ ყველანაირ ზღვარ და ყველანაირ ნორმას, ეკლესიას გააჩნია თავის საშუალება, რომ შენ მიგიჩინო შენი ადგილი იქ, სადაც შენი ადგილი არის და არავინ არაფერს არ უშავებს. ჩვეულებრივად ამდენი ხალხი ხართ ერის ადამიანები, ვისაც ესე იგი სურვილი გაქვთ, რომ იცხოვოთ სული, ყველას გაქვთ საშუალება, მათაც აქვს საშუალება, თუ მოინანიებენ და ჩვეულებრივად აღსარებას იტყვიან მოინანიებენ და ასე იგი მიეცემათ ზიარება და სულის ცხონებისთვის შეუძლიათ იღვაწოს. ოღონდ აღარ არის მათთვის საეკლესიო ესე იგი მოღვაწეობა მიზანშეწონილი, იმიტომ რომ ძალიან მძიმე დარღვევებში შევიდნენ და შეუძლებელია ეკლესიის წიაღში აი ასეთი მოქმედებების გამართლება და აქედან გამომდინარე დღევანდელი ჩვენი დღე არის ბოლო მათი ესე იგი სამონაზნო მოღვაწეობის ესე ბოლო ჟამი ასე ვთქვათ. და აქედან გამომდინარე მე ვიტყოდი ერთ რამეს, მე არ მიმიღია ეს გადაწყვეტილება ნაჩქარევად და ამ კიდე გაუფრთხილებლად ამ კიდე სხვა რამე ძალიან ბევრს ვეცადე და უამრავჯერ მქონდა პირადად ურთიერთობის შესაძლებლობაც და არ მისმენდნენ ესე იგი ხალხი იყო ვისაც მათ ვთქვათ ვისაც შეეძლო მათთვის რამე ეთქვა კეთილი და იყვნენ მისულები ელაპარაკე მაინც არ ესმის და ასე შემდეგ და ნუ ახლა არ შეიძლება გადავაყოლოთ ეკლესია აი ასეთ ვითარებას და ყოველდღიურ რეჟიმში ვუყუროთ ჩვენ როგორ ესე იგი შემოსილი პირები როგორ იქცევიან უტიფრად და რაღაც ნუ მოძალადებენ უკვე კრიმინალებად იქცევენ და ფაქტიურად შეუძლებელია ხა იმაში სამასწავლებლოში რომ შემოიჭრება ვიღაცეები უცხო პირები და ერთ ამბავს ატეხავენ ხო ეს უკვე ყველა ზღვარს გადასულია
და აბსოლუტურად შეუძლებელია. მადლობა ღმერთო, მაშინ ბავშვები არ იყვნენ ჯერ. ხო, ესე და დამპირდე რომ ყველგან და ყველაფერში აი ესე გავაკეთებთო და თუ ესე აპირებენ, მაშინ საერო პირების დონეზე რას გააკეთებენ და რა იქნება პასუხი, ესეც იქნება, იმიტომ რომ აქ უკვე არის სისხლის სამართლის დანაშაული. ეს არა შემოჭრა, თქვა სასწავლებლის ესე იგი ტერიტორიაზე და იქ დებოშიც ატეხვა ესეთი უბრალო რაღაცა არ აქვს მოვლენა, არც ეკლესიის წიაღში შემოსვლა არ არის დაუჟელი, 155 კანონ სისხლის სამართლის კანონმდებლობით არის და ვინც ამას გაბედავს, მიიღებს იმის მიხედვით, რაც ეკუთვნის. ასე რომ ჩვენ მადლობა უთათ უფალს, ვეცადოთ ვილოცოთ მათთვის, რომ მათი სულები არ დაიკარგოთ ეს წინაშე, მათ აქვს შესაძლებლობა არა გადაკეტილი გზები, არამედ მათ აქვს შესაძლებლობა უფალთან ურთიერთობის და დაბრუნების თავის სახისა, როგორც ქრისტიანისა და ამის შესაძლებლობას არავინ ესე იგი არ უზრუნავს. ასე რომ ღმერთმა ძალა მოსცეს ჩვენს ერთს და აი ამ განსაცდელებს ჩვენ ერთობით გაუძლებთ და უფრო ძლიერები და უფრო ერთმანეთთან აი როგორ შემჭიდროებული და გაძლიერებული გავუვათ ამ განსაცდელებიდან. როდესაც ხდება განსაცდელი, ერთიანდება და ძლიერდება. ეხლა ჩვენ იმ პროცესში ვართ, როდესაც უნდა ესე იგი გაემიჯნოს ბოროტება სიკეთისგან და ეს გამიჯნა ხდება სწორედ ეკლესიურ საკითხში. ეკლესიის მიმართ დამოუკიდებულება და სასულიერო პირების მიმართ დამოუკიდებულება აი ამით გადაწყდება, ვინ სად არის აი ამ ეტაპზე ეს ვითარება. შეიძლება შემდეგ კიდე სხვა საკითხები იყოს, მაგრამ ამ პერიოდში დღეს პირველი დარტყმა და ყველაზე ძლიერი დარტყმა არის ეკლესიაზე და აქედან გამომდინარე, ვინც ამას გადაიტანს ამ დარტყმას და უფრო მჭიდროდ გაერთიანდება, დაინახავს სადაა ცილისწამება, სადაა ჭეშმარიტება და ასე შემდეგ, ის ყველაფერი მერე შემდგომში მას ძალიან დიდ სამსახურს გაუწევს უფლის წინაშე, როდესაც ესე იგი სასუფეველში წარსადგირად მომზადება. ცილისწამება და მით უმეტეს, როდესაც აბსოლუტურად არანაირი დასაბუთება არ გაგაჩნია, უბრალოდ ვიღაცების ნატო ტელევიზორში რაღაცა თქვენს ესე იგი ასეა, ეს არის სული სისულე. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ შვიდად ვიყოთ, წყნარად ვიყოთ, ეკლესიის ჭიაღში ვიყოთ, მადლობა ღმერთს, ღმერთი არსებობს. თუ არა, ამ ჭინკების ხელში ღმერთი რო არ არსებობდეს, მაშინ ჩვენ არ ვიცით რა უნდა გვექნება. ჩვენ ყავს უფალი, ჩვენ მას ვენდობთ, ჩვენ მასთან ვართ და ჩვენ მას ვუხდით მოდის ჩვენ ცოდვებზე და მასთან ერთად გავართ ყველად განსაცდელში და ის ჩვენთან ერთად გას და ჩვენ ამის იმედი ყოველთვის გვაქვს, არასდროს არ მოგვეშვა. რაც არ უნდა მოხდეს, ასე რომ მადლობა უფალს ყველაფრისათვის. ივანე ოქროპირის სიტყვებით დავამატოთ. ჩვენთან არის